სახელმწიფო ვალდებულა დაიცვას გამოხატვის თავისუფლების ზღვარი, რათა დაიცვას ადამიანის საერთაშორისო აღიარებული სხვა უფლებები. Ამის შესახებ საპატრიარქოს განცხადებაშია ნათქვამი. Მისი შინაარსი მედიას პრესამსახურის ხელმძღვანელმა გააცნო. Როგორც დეკანოზმა დავით შარაშენიძემ განაცხადა, პოზიციის კიდევ ერთხელ დაფიქსირება იმ ფაქტმა განაპირობა, რომ მუსლიმთა რელიგიური გრძნობების შემლახველი კარიკატურა და მასალები დიდი ტირაჟით ახახანს ისევ გავრცელდა. განცხადებაში ასევე ვკითხულობთ, რომ სიტყვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური და მისი შეზღუდვა სხვა ფასეულობების დაცვის მიზნით დასაშვებია კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში. Როგორც არა აქვს გამართლება ეგრეთ წოდებული ლინჩის გასამართლებასა და ტერორიზმს, რა მოტივითაც არ უნდა იყოს იგი განპირობებული, ასევე დაუშვებელია და დასაგმობია როგორც მუსლიმების, ისე საერთოდ ნებისმიერი რელიგიის სიწმინდის რაიმე ფორმით შეურაცხყოფა. ასეთი ქმედებების შედეგები შეიძლება კატასტროფული აღმოჩნდეს, არა მხოლოდ რომელიმე ქვეყნისათვის, არამედ მთელი რეგიონისა და მსოფლიოსათვის.